მადლობა კიდევ მადლობას გიხდით რადგანაც ასეთი საიუბილეო განწყობა დღეს ჩვენთან დარბაზში მეც მინდა ჩემს კახის მიულოცო თქვენთან ერთად რა თქმა უნდა საქართველოს უმაღლესი ჯილდო რუსთაველის პრემია ძირფასად მე ხო წესიერი კაცი ვარ ხელცარიელი არ მოვსულ ვარ საჩუქარი მაქვს მოტანილი მაგრამ მე არ გადავწე ბავშვი უკავს მოყვანილი მე უთხარი წამუნდიშვილო დაჯექი კულისებში და გიზახებ შემოიტანე და გადაეცი კახი ბიძიას იმიტომ რომ წერა მოგახსენეთ სულ მეჩხუბება მე ბუზღუნება კარგ რამეზედაც რომ მელაპარაკება სუზევიდან დამკურებს რა უხლა ერთი თავით მაღალია ჩემზე და ოჩო ფეხებზე ხო ვერ დავდგები ამ ძალა უნებურად ასე შევცქერი ქვემოდან ამიტომ არ გადავცე მე და ბავშ თხოვე რომ მოიტანო საჩუქარი. სერგო, მოდი გენეცვალე, მოდი შემოიტანე ეს საჩუქარი. ათუმ სირამბილოსი, ყველა დროის ყველაზე მაღალი კალათბურთელი სერგო ათუაშვილი. ორი მეტრი და 26 სანტიმეტრი ქართული არმია ფეხბურთის მეგობრებო მადლობა მინდა გადაუხადო ჩემ სერგოს მობრძანებისათვის და ტაშჩით გავაწევოთ ძლევას არავნახე პატარა კახი